ამ ვიდეოში გასწავლით, როგორ უნდა გავაუმჯობესოთ კამერის ხარისხი iPhone-ზე. როგორც ასეთი არ არსებობს რაღაც კონკრეტული ფუნქცია, რომ აი იმას ჩავრთავთ და ვსიო გადავიღებთ სასწაულ ფოტოებს და ვიდეოებს. მაინც თქვენზეა დამოკიდებული გადაღების დროს, რამდენად კარგად შეარჩევთ განათებას, რამდენად საჭიროებისამებრ აუწევთ ექსპოზიციას ან დაუწევთ. მაინც ამაზეა დამოკიდებული ფოტოს გადაღების ხარისხი, მაგრამ არსებობს კონკრეტული ეგრეთ წოდებული კამერის სეტინგები, რომლის გასწორების დროს გავაუმჯობესებთ, რა თქმა უნდა, გადაღების ხარისხს. მე დაგიტოვებთ ვიდეოს და ზუსტად ისე გააკეთეთ და დააყენეთ თქვენი კამერის სეტინგები, როგორც ამ ვიდეოში იქნება ნაჩვენები.